გამარჯობათ ხალხო და გევნოთით მომდევნო ვიდეოთი და ეს უკვე არის მეორე ეპიზოდი. ძალიან დიდი მადლობა რომ ავიდა ეს ვიდეო 10 ლაიქზე, გუშინდელი რომელი დღის ვიდეო იყო რაც მახსოვს. ოკეი. აქ ვიყავით უკვე დაღამებული ვიყავით, აი აქ უკვე ვიყავით. აქ ჰა ქვალი ოკეი, ამან კიდე რა მოხდა? რატომ მერე შეწვებოდა რაღაცა, ეგ შევწვევ ისევ. ხორცს შევწვევ, მაგას ავიღებ. რატო ეს შემწვარია? მაშინ ამას შევწვავთ. იქ ქვალი იყო და იქ ქვალსაც შევწვავთ. აქ ჩავალაგოთ ზოგიერთი ნივთები, რომ ინვენტორში ადგილი აღარ მაქვს, ამიტომ ეს დავტოვებ. ასე იყოს. ოკეი, ესე ჩავდოთ. ჩავდოთ. მაგარი ის ეპიზოდები არის. ძალიან მაგარიც არის. მე ლაიქებზე ავა მე ბევრი ლაიქებზე თუ ავა, მეტი ბევრი ვიდეო შეგხდებათ. ამიტომაც გთხოვთ, გამოვიწერეთ არხი და ლაიქეთ ვიდეო და გამოვიწერეთ არხი. ოკეი, აქ კიდე რაღა გვქონათ, არ ვიცი, ამიტომაც მე აუ. ვა, კრიპერი, პატარა ზომბი. სა გადავრჩი, სა გადავრჩი, სა გადავრჩი. დაქანი გამოვიქნოთ. სა გადავრჩი? ეს დაგვრჩა, იმედი ავიხილებ. სახლში მინდა შესვლა. ვა. პიდამი სახლში შევარდები. ა! არის სახლში შევარდნა. სადა კარებთან დგას ზუსტად უყურებს. აუ რა მაგარია. კარებთან რო დგას და მე არ დამიმიზნებს. ყველა იქ ქვემოთ ისაა ქვემოთ და მაგიტომ მოკლა ჩემი. იქ კრიპერია, მე იმ კრიპერს მოვკლავ. დავეხმარო მაინც ცოტა რაღაცაში. ვა. ვა, ჩემი ფუ, გადავრჩი. ოკეი, ოკეი, მოვკლავ და ოკეი, ამას ვეღარ მოვკლავ, ამიტომაც გავანებოთ, მოდი თავი. შევწვა თორემ მომშივდა. ოკეი, ვასკილში შევედი. აგერ მქონია ოთხი, ამასაც მაინც შევწვავ. ფუ, ხეს უწვავა, მოდი. ეს შეიწვა, მეთქი ვთქვი ხო? კიდევ ერთხელ ფუ რა. ხო, აქ აქაურობას დავათვალიერებ, რომ ვიცოდე სად რა არის და სად რა არის. მოჩი ვთქვი, მაგრამ არ დაიკიდეთ. ოკეი, ამას ავუქლო, იმიტომ რომ ტყუილა უბრალოდ არის, მაინც მერე ავიღებ და მაინც ამოკვლა გვიწევს. აქ ვნახოთ კარგად ისევ დავათვალიეროთ მესამე ჯერ ვთქვი. არაფერი არა, რატომ არ ვიცი. ძალიან ეს ყოველ შემთხვევაში ეს ყვავილი მქონდეს. კიდე რა გვაქვს? ო, ჩემი არ არის რამე. ის რა? აგერაა ჩემი ქეივი, რომელსაც ვეძებდი. ერთი ბლოკიანი არ უნდა გამეკეთებია. აი ასეთი უნდა გამეკეთებია. აი ეს კრიპერი. ოკეი, ყველაფერი მოვიარე და ერთი ქეივი შემხვდა, ქვალი სადაცაა ქეივი, ნუ არ ვიტყვით რომ ეს ქეივია. იმიტომ რომ ქეივს არ გვაქვს. პარკურისტი ვარ, დავიწერეთ კომენტარებში. ძალიან მაგარი პარკურისტი ვარ. ასეთი პარკურისტი. აუ, წერაქვი არ მაქვს ჩემი. კაი. წერაქვი არ მაქვს. ქვები ხომ მაქვს? ტივში მექნება ერთი ორი სტაკი. ზუსტად რომ გავარტყე. ცოტა გვიკრია და გვექნება ორი. შუშებიც გამოწვა. ჯეშში ჩაულაგებ შუშებს. ჩაულაგებ ჯეშში, უკვე ჩაულაგე. აი რომ ბევრ ჩესტს. ოკეი, აქ რწვებს შევჭამ. პურის მოსავალი მოიყვანა უკოვი. კარგია პურის მოსავალი. ის რა? თივა. და პურით გავიმზადებთ ამის პურის. ერთი წალი პური. რას მივიტან? თივა ჩავდო? ალბათ ვერ მოეთქვა. ოკეი. ეს ყვავილი ისევ დავთესლოთ ჩვენთან ახლოს, რომ რამე მაინც მოისხას. აქ მოვიდა ეს. უპს. მოვიდ ახლა. აქ, ჰა, რამე ავწერ ქვის დამზადებას აწავე იმ. რა. მოვდივარ. ოკეი, შუშა. ფანჯარაც გვაქვს აქ უკვე, რას საიდანაც გავხედავთ. ოკეი. გაწმინდა გარეთ უკვე. გაწმინდა. ახლა მე და გასი ჩავალთ ქევში, წამალ გას. ჩემი ქევი გაკეთებული არის, უკვე გაკეთებული მაქვს ჩემი ქევი, მაგრამ არ მახსოვს სად. მე მგონი აქეთ მხარეს მაქვს გაკეთებული. ვერ ავდივარ. აქ. სარა, სარა. რომელ მხარეს იყო? სულ მავიწყდება ჩემი ქევი. ქვა მქონდა ოთხეულში ჩათლული. აი აქ არა, ესაც არა, არა. ქევი, ქევს ნახავთ რა. კი, აქვე გავაკეთებთ ჩვენ ქევს. ოთხი უჯრით, ასე თუ ცხრა იყოს. მაგით. ოკეი, აქ გავაკეთებთ, პრობლემა არ არის. ასე მოვთხაროთ. ახლა ქვეყნი ჩავთხაროთ. თან მატერიალებსაც მოვაგროვებთ. ჩვენ მატერიალებს და რაც ოკეი, დავიწყოთ აქედან ჩათრა. თუ რა მიწები არის? ოკეი. ასასვლელი. ოკეი, მაგრამ მაინც ქვემოთ ხვდით და პიკექსის დამზადება კიდე დამავიწყდა. რა იქნა რა? პიკექსს ვერ დაიმზადებს ადამიანი. ორი ჩალს დავიმზადებ. ერთ სკივში არა, წავერე. არა სკივში წავიდეთ. ოკეი, წავიდეთ ახლა დავიმზადოთ, დავიმზადოთ. მოვტეხოთ ჩვენი ქვები. წავიდეთ. მაგეთ მხარეს. თორჩი რომ მოწყდა. ოკეი. აქ ცოტა ქვემოთ არ ჩავთხაროთ, რომ უფრო კარგი გამოვიდეს ჩვენი ქევი. აქ მერე ნელსებს დავამატებთ, რომ უფრო ჩქარა ჩავიდეს. ოღონდ ამ ვიდეოში ვერ, იმიტომ რომ დღეს ვართ ძალიან ბანძები რა. ამ ვიდეოში არც ისე ბანძები, მაგრამ ბანძები გვარ ვართ. ოკეი. ეს ანგელსაც მოვტეხავ, რატომაც არა. კარგი იქნება ძალიან. რა რა. ოკეი, რა მოხდა ბრატ? რკინა იპოვე? რკინა! ჩვენი პირველი რკინა. ორი რკინა თუ სამი იყოს რა. არის ნახოთ აბა. აქ თუ არის. მეტი არა, აი აქ ქვემოთაც ჩავთხაროთ ცოტა. რომ უფრო მეტი რკინა ქვემოთ შეიძლება გვერდებზეც შეიძლება რკინები. ოკეი. აქ ამ აგენს გამოვიყენებ დეკორაციებისთვის. აქ კიდე გვაქვს რაღაცეები, მოკლედ რა. აქ რაებია? მეტი არაფერი. მოკლედ.. აქ გავალ, ცოტა ქვას ვიშოვით რა. ოკეი, ცოტა რკინაც ნუ ამის მერე რკინა აღარ გვიპოვია. და თხრით ქვემოთ მეტაგასი. ცოტა მომშივ და შევჭამ, იმიტომ რომ ერთი ცალი ხურცი დაგვრჩა მხოლოდ და ისეც აღარ გვაქვს, იმიტომ რომ შევჭამე. რკინა ვერ ვნახე, ცოტა გვერდებზეც გავთხრი, იმიტომ რომ გვერდებზე არის სულ რკინა. და რაღაც ორ სართულიანს ასე გავთხრით. ოკეი, მეტი რამე აღარ გვაქვს. ოკეი. ოკეი. ავიდეთ ახლა ქვემოთ. რკინა არ არის იმენა რა. ორი ცალი რკინა, მეტი რამე ვეღარ ვნახეთ, ორი ცალი რკინა ვნახეთ მხოლოდ. რკინა გვინდა, ბევრი რკინა, რკინა და რკინა და რკინა და რკინა. ოკეი. ისევ რკინა იპოვა? რკინა იპოვა ძმა. რკინა, ბლილოია. ერთი ცალი. ორი ცალი. საღოლ რაც საღოლ. მე რატომ არ მიგდევს? ბედიანი არ. ფუი, ბედიანი, უბედო. ვა. ზემოთაც მოვდიხარ, იმიტომ რომ ზემოთაც იქნება რკინა. რანაირად პოულობს? მე კიდე ვერ ვპოულობ, ასე რანაირად პოულობს. არ ვიცი, მაგრამ ნუ როგორც არის, ისე პოულობს. იმიტომ რომ მე ბედი არ მაქვს და ვერ ვპოულობ ბედი რომ არ მაქვს რკინას. დავდგათ თორჩი. ზომბის მომის. თქვენაც გაიგონეთ ზომბის ხმა? ოკეი. გავთხაროთ ისევ. ეს უკვე რამდენი მაქვს, აღარ მჭირდება ისენი 22. 22 ცალი მაქვს. რკინა გვინდა, რკინა. ცხოვრებაში რკინას ვერ იპოვი, ისეთი რთულია. რკინა მინდა. გამიტყდა. წავედი ახლა მაღლა დავიმზადო ის. თუ ერთი ცალი დავიმზადე. რა გასმა მაიღო. ოკეი, ავალ რა. ოკეი, დავამთავრეთ ჩვენი მესამე, ისა მეორე ეპიზოდი. დავამთავრეთ ჩვენი მეორე ეპიზოდი გასთან ერთად, რომელიც ეს არის ამის არ გამოვიწერეთ თუ არ დაგეზარებათ. მეორე დღე არის უკვე, რაც ძალიან კარგია. უკვე ღამეც არის, იმიტომ რომ მე ვერ ვხვდა ღამე არის უკვე, იმიტომ ასე ვერ გავთემდებოდა და აქ დავამთავრებთ ჩვენ ვიდეოს. ნახვამდის.